Hello, sastavi, მოგესალმე. მithro ყველას, მეგობრებო. ეს ეს დაპირებული TikTok რეაქციები PUBG-ს ვიდეოებზე ნაწილი მესამე. წინა ვიდეოში გთხოვეთ, რომ 5000 ლაიქს დავიდეთ და მომდენო ეპიზოდი დაიდება თქო და ერთ დღეში შევიდეთ 5000 ლაიქზე და უღრმესი მადლობა თქვენ ამისთვის. თან ტრენდებში დღესაც არის, ნუ მე-4-ზე ვიყავით, როგორც მახსოვს, ტრენდებში ვიდეოთი და კიდევ და კიდევ ეს არის თქვენი დამსახურება, მეგობრებო და მე რა თქმა უნდა, რაც მოგწონთ, იმას გავაკეთებ და გავაგზავნებ აუცილებლად. ესე იგი, გეტყვით, მოდი შეგვიძლია ამ წუთას ის ვიდეო 6500 ლაიქზია და ავიყვანოთ ეს ვიდეო, ავიყვანოთ 5000 ლაიქზე და პირდებით რომ მომდენო ეპიზოდი ეგრევე გამოვა. ეგრევე, ავალ თუ არა 6000 ლაიქზე ეგრევე გამოვა. ვიცი რომ შეგვიძლია, ვიცი რომ ბევრს შევძლებთ და მოდი ბევრი რა აღარ მოგაწყენო თავი, დავიწყოთ და ვნახოთ თუ რა ვიდეოები შეხვდება. კიდევ ერთხელ აღნიშნავ, მხოლოდ და მხოლოდ იმ ვიდეოებს ვაქცევთ ყურადღებას, რომელიც ხვდება For You-ზე და რომელიც არის PUBG-ს ვიდეოები. ბევრი იწერება, რომ ჩემი ვიდეო განხილე ან კონკრეტული ამ ადამიანის ვიდეო განხილე, ესე ვიღაცასთან არ გადავდივარ კონკრეტულთან და იმ კონკრეტული ადამიანების ვიდეოებს არ ვუყურებ. ავსკროლავთ ვინც შეხვდება For You-ზე, ვაკეთებთ მხოლოდ იმ ვიდეოებზე რეაქციას და განხილვასაც. მოდი, მოდი დავიწყოთ. მებიდან PUBG 620 პრემიუმს ჩუქნის, ვისაც მოგვეწონათ ორჯერ კოპილინკი დამიფოლოვე და დალაიქე. საკმაოდ ბევრი ნახვები აქვს ამ ვიდეოს. 5000-მდე ლაიქი აქვს და მინდა გითხრათ, ეს არის ცრუ ინფორმაცია, რის გამოც ძალიან ტვინი იბურღება, მაპატიეთ, მაგრამ სრულიად ამ სიტყვის მნიშვნელობით ძალიან ტვინი იბურღება სტრიმის დროს და აი ყველგან 600-ს მართლა გჩუქნის, არ გჩუქნის. მოდი ბარემ რაკი ამ თემას შევეხეთ გეტყვით. 11 ნოემბერს 600-ს არ გჩუქნის. იუსებს კი გჩუქნის, მაგრამ კონკრეტული ის იუსები არ არის, რასაც ფულს ვრიცხავ და როგვაძლევს, ან როიალ პასით ის ვყიდულობთ, სპინებს ის ის ვატრიალებ და ასე შემდეგ. კონკრეტულად ამ იუსებისთვის 11 ნოემბერს გამოვა სხვა ცალკე შოპი, სადაც სხვადასხვა აიტემების ყიდვას შევძლებთ ამ კონკრეტული იუსებით, რასაც გჩუქნის. უკვე ყოველდღიურად ნახავდით PUBG-ში, რომ გვაძლევს ამ იუსებს. ხო და დაიხუროს ეს თემა, რომ ანუ უფასოდ PUBG 600 იუს და 20 პრემიუმს არ გვაძლევს. კი გვაძლევს იუსებს, სხვა იუსებია და ცალკე შოპი ექნება და რაღაცა აიტემების შეძენას და აწყობას შევძლებთ, ხო? და 11 ნოემბერს გამოვა ამის შოპი. 11 ნოემბერს 600 იუს კი აქვს ჩუქნის, გამოდის ამ კონკრეტული იუსების შოპი, სადაც უკვე დავხარჯავთ. აი მედია მიხვდით, ხო? თუ ვაინც ამაინც ვერ მიხვდით, ვეცდები რომ TikTok ვიდეო ჩავწერო უფრო დეტალურად ამ საკითხთან დაკავშირებით. გადავიდეთ მომდენოზე. ხევინ. ხაზი-ხაზი არის, მაგრამ უფრო მეტი. დაროვაზნა. დაროვა ჰედშოტი მოხდება. ველოსები გოგოსები ცირას მიფინე. ხევინ. ვალასათი საყვარელი ინა მინუს 1 იყო, მაგრამ ჰედშოტი იყო. კარგი ნახვები აქვს, 7000-მდე ლაიქი აქვს. კარგი წარმატებები. ვა, ჩერის ვიდეო გაიჩიტა. For you, ჩერი. Ну, ჩერის ვეძახი სანჰოკის დედოფალს, იმიტომ რომ ბუტკემპის კიდე. იმიტომ რომ რანგზე ძლივს მივყავს ხოლმე, მივათრევ ხოლმე ძლივს. უყვარს რაში, სანჰოკში და ბუტკემპში მით უმეტეს განსაკუთრებით. პირველ რიგში ძმაკაცობა, ქალები მე. აუ ზაღადობა, ანუ მარცხნივ გოგო იყო, მარჯვნივ ბიჭიანო ძმაკაცი. ა კრაში, მარჯვნივ ფრენდ. არჩევანის თემა. მოხდა კრაშ პირველ რიგში ძმაკაცო. ეს სისტემაა, მეგობრებო, შენს კუბოს ძმაკაცი აწევს და არა კრაში. ანუ ექნება რა. კალები მე. და ბოლოს ტრაკვირდი თუ არა ვიცი. ამას დააკვირდით ბოლოსში. როგორ უყურებ ცოდოა. კარგი იყო, მომეწონა, კარგი იდეა იყო. კარგი ნახვებიც აქვს, როგორც ჩანს 6700 ლაიქი აქვს. თხოვნა იქნება
აი ამ ვიდეოს ავტორს სხვა დროისთვის სხვანაირი ფერი დაადე ვიდეოს ჯობია, იმიტომ რომ ძალიან ცუდი საყურებელია. Montage kaya. Look me in my face. Tell me that you love me even though it's fucking fake. Tell me pretty lies. Look me in my face. Tell me that you love me even though it's fucking fake. შეიძლება ფერი იმის გამო აქვს ასე რომ ორი ვიდეოა და მონტაჟი ესე გაკეთებული, თუ მაგიტოა, ნუ არ ვიცი, და თან ნახე ეს ვიდეო, დაწერე კომენტარებში. შემდეგი კაი ექსუიტი და კაი აკაუნთი კაია. ეს გური სამიზი. ახლოვებს ბიჭო, ლუპა უყენია და იმით უმეტეს. ანუ ნოუსკოუპით ისვრის სკოუპით. ანუ უყურე, არასკოუპებს ნოუსკოუპით ისვრის იდეაში და ახლოვებს რაღაცა ლუპით. ო, რანაირი ჩეთერული ტრიგერებია რა არის ეს ხალხო, ნო? და მომამეთ მე თუ მკითხავს ძალიან სისულელი რაღაცა მაინც. ო მიყვარს ეს სიმღერა. You are my enemy. My enemy. You are my enemy. I see who you are. You are my enemy. My enemy. You are my enemy. ხო, ანუ ეს ფილოადიდან არის და ნუ ვიდეო კარგი იყო, მაგრამ არ მიყვარს. PUBG-ს პლეიერები, კლასიკის მოყვარულები, ამას არ ვთამაშობთ ალბათ დამეთანხმებით. აუ მოხდა რა? აი ესო გაერტყა, იქნებოდა იდეალური სანახი. აი ესო გაერტყა, იქნებოდა იდეალური ვიდეო. აი ესო გაერტყა. Идеально. О, мой сука. Мара кай нафтомში. 31000 მარტო ლაიქი აქვს ამ ვიდეოს. და ტყუილი არ არის ხალხი მომენტარ რო წუწუნებს, რომ ჩემს ვიდეოს მინუს 4-ებს და რაღაც სასწაულ მაგარ დამონტაჟებულ ვიდეოებს აკეთებენ და არ აქვს ლაიქები. ანუ ეხა არ მამაპატი ამ ვიდეოს ავტორს, მაგრამ იმდენი ნახვა აქვს, რამდენიც არ ეკუთვნის ამ ვიდეოს. ალბათ დამეთანხმებით. ა ბოტია მგონი. არა, ბოტი არ არის, მაგრამ რა ვიცი, რა ვიცი, წარმატებები, წარმატებები, იმედი არ გვიწანს არავინ არაფერს. ძალიან მაგარი ვიდეო, არ არის ქართველი, რა თქმა უნდა, ვიღაც არაბია, მაგრამ ძალიან მაგარი. Возьми трубку, грузия на связи. Ну, кварс ეს войс, მაგრამ მევასება. Да, რა თქმა უნდა, ეს ისევე სასწაული არახი. 3 3 დარგია. Минус 4 გვინდა. ალბათ ვერ დაკლაჩა, იმიტომ რომ ბოლომდე არ არის, მაგრამ მაინც კარგი მინუს 3 იყო.
ძალიან მაგარი ტრენდია, მინდა გითხრათ, არ არის არც ეს ქართველი უცხოელის ვიდეოა და შეგიძლიათ ვისაც გიყვართ ანუ PUBG კონტენტი, ვისაც გაქვთ TikTok-ზე, შეგიძლიათ ამოიღოთ ეს ტრენდი, იმიტომ რომ მართლა მაგარია რა. ეს PUBG-ში ხო მაგარად მიდის კრაშაობის თემები და ამბები რა. ხო და მსგავსი ვიდეო შეგიძლიათ მოხოთ თქვენც. და მომთაგეთ და თუ ამ ვიდეოზე ვინმე მსგავს ვიდეოს გააკეთებს უფრო სწორად და მომთაგავს, აუცილებლად მომდევნო ან იმის მომდევნო განხილვაში ჩავსვა. მოდი კიდევ ერთხელ უყუროთ და რაღაცნაირად გულის გამთბობი ვიდეოა. კარგი იყო, მომეწონა. რესპექტი. Bahia vs Koglika. ეს ხალი მართლა მაშინებს ოღონდ სვეჩი რა, ისეთი როჟა ღმერთმა აი ასეთი ადამიანის ხოლებაში არ გამაცნოს. ხო PUBG-ს თარაშუაშია, მაგრამ ეს რო წამოძგავსიო და გერხათო, ალბათ ვიდეოს ავტორი. What? Life goes on and on. No, and on. Stop singing. But I love that song. I don't want to hear it. What? No. Axel, are you okay? Yeah, I'm okay because life goes on and on and on and on. Mais gagzela kidia imani. Kargi iqo moetsona esets. აი სტანკები წინაზე შემხვდნენ, წინა გაიმაში. რა უბედურება რა. ღმერთო, გადმოგხედე PUBG-ის ადმინებო და ეს არ დაგვიმატოთ გლობალზე, ძალიან გთხოვთ, არ დაგვიმატოთ ესეთი ქრინჯობა, რასაც აქ ვიდეოში ხედავთ. ხო, ნუ ახლა უკან მოატრიალებს და უკან მისიანი გოგოც კონსალამეთ ესეც ეკოს, ანუ ძალიან ბევრჯერ შეხვდა უკვე, სანამ ამ ვიდეოს აღწე მას დავიწყებდით გადაღებას, ეს ტრენდი და ბევრმა გადა. გაფრინდებიან უეჭველი. აია ხო გითხარი გაფრინდებიან თქო? ხომ გითხარი გაფრინდებიან მეთქი შეგალსტუკიანო. საკეთებს, სად მიდის? 10 კა ლაიქი ფლიზო და 11000 ლაიქი. Садми дис нета. ამის გვა გამოგვაცდევინე ამდენ ხალხს ამდენი ხანი? ამის
მაგარი ხარ საღოლ რამ სიმაღლეზე ახვეთი და აი მე რა წავედით შემდეგზე ეუ გუმბოლო შახმას მოასკანიშ მანქანას ცენტრადო ზუგდირიშკას უჩკილედან თებირა სოდგამიშენ გიჩკუდა გურწორო გაგიღუდა შყვასი კეთე ქორშუდას მეგრული სიმღერა ანდებს ახაშავარჩოდულას ეუ გუმბოლო შახმას მოასკანიშ მანქანას ცენტრადო მე მეგონა ჩაულებები მოთამაშე იქნებოდა, მაგრამ ესეც კეთლაობს და ვინც კეპერებისგან შორტს ხართ, დაწერეთ აიდები, ყოველს დაგამატებთ და ვითამაშოთ. მე არ მომასება ეს TDM-ის ვიდეოები და მომკალით რა. Yoksa ne biçim insansın Güzel yavaş yürü canım canan vay vay Yoldaşı daşa değersin Neden bu güzelim vay vay Sen de evet, güzelsin ki canım le canan vay vay Dokuz kardeşa değersin Neden bu güzelim vay vay Sen öyle bir güzelsin ki canım le Anu Sen ne biçim insansın Güzel yavaş 28000 ლაიქი აქვს ამ ვიდეოს, ხახლა რა თქმა უნდა გასაკვირი იყოს. Ну, რა ვიცი, მამენტ ამდენი ხალხის დალაგება და გაჩერება არ გიდა. قسماً بالمن بالمن من بالله دحمن بالمن بالمن من بالله دحمن بالمن بالمن من بالله دحمن ანუ მართლა არის ვინმე 100 ლეველზე ასული? 101-ზე დაჟე პირველად ხედავ და მეგონა რომ სოფლიოში არავინ არ იყო ჯერ 100 ლეველზე ასული. არ ვიცი ხა რამდენად მართალია ეს ვიდეო და მართლა არის თუ არა. 299000 მარტო ლაიქი აქვს ამ ვიდეოს. და ნახვა ალბათ მილიონობით ექნება. ანუ თვითონ TikTok-ს PUBG მონტაჟ SMG ქვია და შეიძლება მონტაჟიც არის. არ ვიცი, დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში. მე 100%-ით არ ვარ დაწუნებული რომ ეს მართლა არის 100 ლეველზე. მე არ მოყვ რა გეხვეწე მაიც ზონაში ვარ. ვაი მე ვიღაცა. მუშტი გავარ მე 2-3 წელი. ვიღაცა როგორ კემპინებს რა საქმეა. ეს საქმეა. არ მოყვ მაიც დიჰილოს. რა საყვარელია. ნეტა მინუს 2 გაიკეთოთ. ვაი, ნეტა ფაესროლა. რა საყვარელია. საყვარლები ხართ, წარმატებები. What the fuck ეს რა იყო ბიჭო? აი ეს არის კარგი ნასროლი. და რა ის წეგანო იყო? ნეტა რამდენი ხანი ვარჯიშეს ამ ვიდეოს გადასაღებად. ნუ უცხოელები არიან, ქართველები არ არიან, მაგრამ ძალიან მაგარი ვიდეო იყო. აკე მაგინე რაო აგერ ბიჭი მიწა რატო უნდა გაგინო შენ მაგინეთ უკაი აბა არო ჩე რა დაგვიღალე ბრატა რა შემიწია ეხა რო გაგინო ფერები მეკეთ შენ მაგინეთ უკაი აო კარგი მაგინო სხვირცი ვიქნები ვარ მე ჩემი როტეიტები ჩემი სექსუალური როტეიტები ნუ შენ იმ დაწე არა მართლა არ ნაჩავს უკვე კონტაქტი ყაზანი შეიძლება ოკეი ბიჭო რა მე აი ძალიან ისე პარზორნად ვიდექი ჩე მაგრად მევასება რა აკება შუტკები მე ძალიან მაგრად გადაუხო დავა მინდა რაკჩისტო ო როგორ ჩანს ოფინინგი გველოდება გრაციერი უნდა დავაი
დაიწყეს. ამან თუ გრაციელი დააგდო ხა, გავწედა. Давай, let's go. ой, ახლიდან დაიწყო. ხო, ანუ, არაფერი. მეგონა გლა რამეს დააგდებ. Triple kill. Kill. ბიჭო არ არის PUBG Mobile-ი, რა თამაშია თუ PUBG Mobile-ია თუ რა გრაფიკები ამერ დავამოხამე, რა თამაშია, მაგრამ ძალიან მაგარი ხატაობა, ძალიან მაგარი იდეაა ზოგადად. თუ შეძლებთ ვინმე PUBG Mobile-ზე გააკეთეთ, რა მსგავსი ვიდეო, იმიტომ რომ ძალიან ხატაობაა მარტო. Triple kill. კარგი იყო, კარგი იყო, მომეწონა. სამწუხარო რეალობა, მე-19 სეზონი, როდესაც ნოველიში ჩადიხარ, იმის გამო რომ იცი რომ ბევრი ხალხი ჩადის და გინდა რომ იფაითო. მაგრად ისე ამონო და ამ დროს. მე-9 სეზონში რა ხდებოდ? ეგრე, ეგრე. არა მინ არა. მანქანა პროსტა დგას. კაკ. ფულდან გესწია. აუ, ტიპებს რავუ. სერონჩიკა. ბენზინი. ბენზინი, მანქანა, მანქანა ბენზინი, ვაიმე რომელი. ვაიმე მანქანა ბენზინი, მანქანა რა. Watch out. უკანა მანქანა. მოიმე კაცი გუბურა მანქანა. თან გვეყოფა ბენზინი, გვეყოფა. ერთი მაგის დედა ცუტია. წინ მანქანა, მანქანა. ვაიმე. სპაუნია. სპაუნია. არ ვიცი. ვაიმე, გადამეხვია. აღარ დაჯდება თუ ესე ნერვიულობ, ციგარო. წინ მანქანა. დაეშვი, დაბლა, დაეშვი. გათავლა. ვაიმე, დაბიჭრა. ორი ცხვირი, ცხვირი თეგრევე. დამთავრდა ბენზინი. შევიდა გამოვიდა არ ვიცი მე. დაძიქი და წამოითრი. ბენზინი. სასაყვარლები არიან, დამეთანხმებით ალბათ. La fuerza que vive en la cara sabe აი ეს არის კილი ძმაო, აი ეს არის ნასროლი, სუეჩი. უცხოელია კიდევ. ქართველებმა დადეთ რა ესეთი ვიდეოები ხოლმე რა. ბრავო. ვარ გადაო. ეს ის ბავშვი აღმერთო, მაგრამ იواسე ბაიში. თავად. ხოდა გული პარა კერა. აი მე ეს ბავშვი მეც მეواسება. ციგო, ეგა ბასები მომიგარე, ბასები, ბასები. ეს ბავშვი გამაცხადე, გეხვეწები. აბა გემოიმონებით. ნუ ციგო. ოქსელა ვაი მოიგალო. აი ბუდი ბასები. და ყოველში ვაწედე. ნო. მასი გავკიდი $100 და მომეთ. ოკეი. გეკუმლე. ციან ტველა მაძის ყოლაი ისე რასულსაცი $100 მოხდეს ეჰე გემაიმულები გემაიმულავათო თემს ხოჩემ ალა და ყოველთვის და ძეგეკა და
დაკაზებული ვარ. მე მეწამიყვანე მოდიდა. თან აწაგი კოლები ძილამაი მუნიკალ. მუსიკოსაც უბაიგულები, სერაც გორია. ძალიან საყვარელია. 25000 ლაიქი აქვს ამ ვიდეოს და ეს ბავშვი ხახნო ვინმე გამაცანით რა. სტრიმზე მინდა ვითამაშო ამ ბავშვთან ერთად და ვინც იცნობთ გამაცანით რა. თხოვთ. მარის კითხოვე TikToker-ი მარიროა, მარია. მარა არ გამაცნო. შემდეგი, აუ ძალიან საყვარელი ბავშვია. იმედია მართლა ესეთია და რამე არიცulis ხმას და ვიღაცა ზრდასრული არ არის და არ გკტროლავს ყველას. რომც გკტროლავდეს, მაინც ძალიან საყვარელია და რა ვქნა. კაი, შემდეგი. შიკ ტრაქში დააჭედა. უცხოელის ვიდეოა ესე. აი ორი მა. მოგითხარ ტრაქში დააჭედა თქო. ოკეი. ჰამდილა. ოკეი. ვიცი ზოგი კაი ვიდეო ესეც უცხოელია და ამ ვიდეოს აქვს 7000 ლაიქი მეტი ეკუთვნის დამეთანხმებით ალბათ ძალიან კარგად არის გაკეთებული იდეაც მომეწონა. ეს საიდან ისროდა ბიჭო? აი ზევით ვიდან აი მაგა გამოყოფილია ხო გაძრა თავი მაგა. აა ნო ფილი არ გეს. უშეგენაცვალე. უშეგენაცვალე. აი ძილი რა. და ზევითა. კომარო სასწავლად ისვრის სნაიპერს ალბათ მაგაზე არ შემედავება არა მე 17000 ლაიქი აქვს ამ ვიდეოს. კომა დაიწყე. აუ ნახე. უშეგენაცვალე. ეღარ მოიწინე ხო? ვერაძო. უშეგენაცვალე. ესალმეთ მე. ბიჭო, ანუ ძალიან მისწორდება რა, ქართველებს უყვავს ასეთი მოთამაშები და უფრო მეტი და მეტი და წარმატებები რა თქმა უნდა. ძალიან კარგი ვიდეო იყო. ანუ მე გადავები? ეს ქართველები შეცია და ფიცა. აი ესეთები მკლავენ ხოლმე. სადაც ისო ყველა მოკვდა. აი ეს არის ჩეულებრივი ჩეთი, რა ქვი, რა ქვი, აი იმ ბოტი ქვია, მგონი აი ამ ჩეთს თუ არ ვწდები თუ რა ქვია. თქვენი დედას არ დავარღო ცენზურა. სს. სეცვალა მეორე პული მიოდით, სროლა არ გააჩერა იმენა. და ვიდეოზე წერი გამაჭედიდეს ღმერთს ფიცა ვარო და ტიმზეთში მართლა გაჭედა ბიჭო 300 თქვია ისე გაისროლა ხელი არა უშვია და მგონი მინუს 11 გააკეთა. საღო, საღო, 6000 აქვს ამ ვიდეოს ლაიქი, წარმატებები. What you know about rolling down in the deep when your brain goes numb you can call them and freeze when these people talk too much but that shit is slow. ფიქრობ ძალიან მაგარი იქნება PUBG Mobile-ში მსგავსი რაღაცა რომ დაამატონ, ანუ მოუდი, სადაც იპარკურებ. და ესეთი რაღაცაა კაშკარა. ძალიან გაასწორებს ჩემი საზრით და იმედია დაამატებენ. იმედია. Ну, ეს ჩინურ PUBG-შია. ზოგადად ჩინურ PUBG-ში რაც ემატება, ამატებენ ხოლმე, მაგრამ ნახოთ. და მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. იმედია ისიამოვნეთ, იმედია მოგეწონათ TikTok რეაქციები PUBG-ის ვიდეოებზე რიგით მესამე ვიდეო. როგორც გითხარით, დასაწყისში მომდევნო ვიდეო გამოვა უკვე 6000 ლაიქზე. ამიტომ თუ ჯერ არ დაგილაიქებია ეს ვიდეო, აუცილებლად გლიჯეთ ლაიქს. მე რა თქმა უნდა, დიდი სიყვარულით და მადლიერების გზნობით დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. სასწაული.